ინფორმაცია და 8 მილიონი ქართველიდან სადღაც 3.5 ცხოვრობს საქართველოში ალბათ დანარჩენი უცხოეთში. აქედან 2-3 მილიონი არის თურქეთში. თურქულად მოსაუბრე ქართველი ბევრია, მაგრამ მაინც რომ ქართული ენა იცის 2 მილიონია სულ ცოტა, ხოლო ირანში დაახლოებით 50,000-ია ქართულენოვანი და 9 მილიონამდე შეიძლება იყოს წარმოშობილი ქართველი ამ წელს. რაც ცნობილია. ბატონი ამირანი ომიდი ასევე არის თასვლელი, ასევე არის დანაშაულის მეურნეობა და თვითონ მოსვეთ. მოგესალმებით. ესმით. რომ გითხრათ თქვენი ევროციის შესახებაც და თქვენი მიზანი რატომ წამოყოლით ასე ფაქტით, რატომ შეუერთდით თქვენს მეგობრებთან რაღაც დავგეგმეთ. მინდოდა რომ რა ვიცი, ძალიან გვყავს საქართველოდან ქართველი. და მინდოდა რომ ერთი ხიდი ვკრათ პატარა საქართველოს ყედან დიდი საქართველო. ჩვენემ საქართველოს ვიტყვი რომ დიდი საქართველო და ჩვენ ფერეგდანს ვიტყვი რომ პატარა საქართველო. და მინდოდა რომ ერთი ხიდი ვკრათ, ერთი შვიდობას ხიდი ვკრათ, ერთი მეგობრობას ხიდი ვკრათ. ძალიან მინდოდა რა ვიცი, ცოტა ამბავები მოდიოდა საქართველოს ყენა. სხვანაირად ამბავები და ყურადღებას უქცევდი მასა, მინდოდა რომ ჩემე მეზენა ეს ცოტა დამეტებით ენერგია მიხვდე საქართველოსა. ამ საქმეით მე ვფიქრავდი რომ ცოტა მე მგონია ახალ სისხლი ჩამოვიდეს საქართველოს მენაჩინა, ვინც გარეთ არის რა ვიცი სხვა ქვეყანაჩინა. ანუ საქართველოს ჩინარი იფო მეტი დევე ხმაროთ ერთმანერთსა, რა ვიცი იფო გამოვჩნდეთ, იფო კარგები ვიყვნით, იფო კარგი რამე გავაკეთოთ და ეს დაიწყებით. დიდი მადლობა უფალსა, მადლობა უფალსა ბევრი. რა ვიცი, გვყმარა და მოგოშელა გზაზენა. იცით, ირანჩინა ჩვენ გამოიარეთ 1700 კილომეტრი. იქა გზები ცოტა ხო, რა ვიცი, ტრასები და სები გაფუჭილია, ცოტა უდაბნოში ბევრი ვიარეთა, ძნელი ყო და შვიდობით გამოიარეთ. თავარია რომ შვიდობით გამოიარეთ და ჩამოვილით ეგ. ეს კალბატონი შემდეგ ეკითხე რომ ზუსტად რაგდენიო. აი ეს მე სახლიდან, ეს არის Google Map-ი. სახლიდან აი თა ეკამდე რომ მოსულვართ, ეკამდე რომ ვიზივართ და ზუსტად ეგ აწერია 1411 კილომეტრი რაღაც გამოიარეთ. ფეხით. და ჩვენ დაიდოდით ღეჩინა ნორმალურად და 45-დან 46 კილომეტრს. დილით მალე ვდგებოდით და ღამით ერთი 12-13 საათზენა რომ დაიდოდითა ძალიან ჩქრადაც დაიდოდითა. საათჩინა გამოდიოდა 5-5.5 კილომეტრი და თველი დღესა გამოდიოდა 45 კილომეტრი ნორმალურად და რაღაც გამოიარეთ. ან მეტი ხანაკლია, მაგრამ მეტი ხანაკლია ნორმალურად. დარჩენას ხო კალბატონი რა გითხრა, მე თუ ჩემ გულის გაფი გინდოდესა და ყველა დროს ეგ ვიყო, მაგრამ რა ვქნა რომ ეხლა მე გული ეგ ამაქ და ხო შობლები და ცოლშვილი და ესებიცა იქა ფერედანშინა და რა ვიცი, თავარია რომ ქართველი ვარ, მადლობა უფალსა რომ ქართველი გამარჩინა მე და მიყვარს საქართველო. ერთიც მინდა მადლობა გიხადოყე თქვენა, რა ვიცი ყველა ქართველსა სადაც არის ვიცი რომ ქენ ყველანი მოგოშელეთ. დოგოხმარეთ გზაზენა. თუ ქენ ტკბილი გული და თბილ გული არ ყოფილიყო და საქართველოს სიყვარული არ ყოფილიყო, იმას ჩვენ არ დაიწყობდითა. და ბოლო ჩინაცა, ჩემი მეგობარ ბატონო ტარის. მადლობა სუფდი რომ ყველა დროს ყურადღებას მიქცევდა და გოხმარებოდა. მე მინდა დავზინო და უნდა თქვა ყველა ვარიანტი ეს, მან არ თქვა რომ თუ ქენ ხედავთ რომ რა გულწრფელი ადამიანია. და მეც ვიცი რომ არის ძალიან მულწრფელი, ძალიან სუფთა, ძალიან წესიერი კაცი და ამ ადამიანს ჰქონდა შემოტანილი თხოვნა მოქალაქეობაზე სამჯერ და უთხრეს ვარი სამჯერ. აი მე ვარ გაოცებული რა კრიტერიუმით, რა არგუმენტებით, იმიტომ შეუძლებელია ამ ადამიანს რაიმე ნაკლი ქონდეს ისეთ კონტექსტში, რომ ვარი თქვენი მოქალაქეობაზე. ასე რომ და არ ციტყოს არაფერს. ამბობს რომ მოქალაქეობას როგორც კი შენ შახლა. იცი ბატონო ტარე. თანამდებობას არ ვითხოვით რომ მოქალაქეობა გააქვს შენ ხა ქართველი ხარ.
მე ქართველი ვარ და მინდა ესე ვთქვა რომ ხომ მე მოქალაქე ვარ ამაკ და არც თანამამულობა მაგრამ რა მაგ ბატონო და თანაფესუობა მაგ თავარი ის არის რომ თანაფესუობა მაგ მე ქართველი ვარ რა ვაქნევა ახლა ფორცელზენა ემად მამიწერო რომ აბა მოქალაქება გაქვს თუ არა გაქვს მე ჩემ სიამაყე ეს არის რომ ქართველი ვარ ну, მე ვფიქრობ, რომ ისინი ჩამოვიდნენ სხვა мотиваციით, ეს არის ძლიერი ქართველობა. ანუ მე შევადარე ამბიჭების მოძრაობა და მოქმედება ტატონაშვილის 92-ის და ანწუხელიძის აი გამძლეობას, სიმტკიცეს, შეიძლება იმათ თავი შეძლეს და მოკლეს. ესე თაღაცული მშებია, მოკლებია ქართველებისათვის რა. ცეთები არიან. ანუ ასობრივად ეს ზალა, შინაგანი ზალა. და შედეგი შეიძლება იყოს ვიღაცა მასამა რუსმა, ვიღაცა ასამა რუსმა ოკუპანტმა, ვიღაცა არა, მაგრამ აი ამბიჭების ვაჟკაცობა არის ქართული სულის სიმტკიცე, რამის წარმოჩენა ჩვენი მიზანი და არა რაღაც თხოვნა. იცი ბატონო დარე, ესეც მინდა ვთქვა რომ თავარი რომ ქართველი ვარ. ჩვენ გვინდა რომ თქვენ იცოდეთ რომ ფერედანში ქართველი არის ენაში გუნახავ და მხოლოდაც ენა არა, ბევრ რამეები წესა, სახელები, რა ვიცი, ბევრ რამე შეგუნახავ ჩვენ იქა. რა ვიცი, კულტურა რაღაც ყოფილა ჩვენ შუგუნახავ. ეხლა ცოტა მეტი ცოტა დაბლა შუგუნახავ და ემისგანაც მეტი არ შეიძლება, რა ვიცი, ხო, კავშირი არ ყოფილა ქა და ემზე მეტი არ გამასწრებ ჩემ წინაპრებსა, თორემ და მინდა გითხრაყე რომ ფერედინი ქართველი ძალიან ძლიერია, ჭკვიანებია, რა ვიცი, მაგრამ ჩვენ რა უნდა დავაკეთოთ იმ ქვეყანაში იმაზე მეტიყარო. ცოტანი ვართ და რა ვიცი, სკოლაჩინაც ხო აგზალებულია ჩვენ თინ ქართული და ემაზე მეტიყა ვერ გავაკეთეთ არის. ისიც თქვიoverline გურჯი რას ნიშნავს ირანში? გურჯი ბატონო ნიშნავს მადლობა უფალსა რომ სადაცა ხო ირანში ნიცით ზუსტად 80 მილიონი ხალხი ცხოვრობს. და ბევრი ვიცი არ ჩვენ გურჯები ქავართა. სადაცა იმ 80 მილიონმა სადაც აიდეს, რა ვიცი, მაღაზიაში სადაც აიდეს ეს ფოას რამეზენა არასესხებენ ყნენებას არაძლევენ ხე. მაგრამ ჩვენ ფრედნელები ვიციან გურჯი ვართ. ზუსტად როდესაც რო დაილაპარაკებ თავიდან ხომ სკოლაში ყოფილა რა ვიცი უნივერსიტეტის რა გამიცდენია ყველაგან პარსული ხო ვიციღა მაგრამ დაილაპარაკებ ორი სიტყვაზენა გაიგებენ რომ მე ნამდვილი პარსული არა ვარ და პარსული არ ვიცი მეტყანს შენ საითადან ახლა რო ვიტყვი გურჯი ვარ ყველა რამებს გონებენ ნებას მოგცემენ რა ვიცი მაღაზიები გუსესხებენ რა ვიცი რაღაც გინდოდესა და ეს არის ჩვენ თინა სიამაყი იცი იცი მე გამენაცო არჩივა 4 ქალაქიცა რო შვიდობაზე ნაპირველი გახდომიყო და ჩვენ სიამაყი ფერეიდან ის ეს არის იმ 4 არჩევილჩინა ეს იყო ჩვენი მარტყოფი რო 400 წელი ეკა მისმეს ქართველს ქართველი არ მოკლავ ქურდობა არ არის რა ვიცი სასარმართლოში რო შეხიდეთ თქვენ ირანისა ყველაგან რო წახიდეთა რა ვიცი ისეთი საბუთეები და გაკეთილი და ძალიან ბევრი და ჩვენ ჭკიდადან ოღონდ ფერეიდან ჩინა არაფერი არ არის და ძალიან ცოტა ისიც რომ არის ცოტა ჩვენ მოზებლეები არო ქართველები არ არის. ბატონო ეს კითხვას გავსე პასუხს გურჯი არის სინონიმი ღირსეული ადამიანის და მშვენიერი ადამიანის ორი სინონიმია ლამაზის და ღირსეულის. ეხლა მე ვფიქრობ რომ ბატონი ის ვარს მოუსმინოთ. მერე სოფელი და ერთი და გაჩერა უნიფორმა რომელიღაც შენ ხო შახრა და ამას დაუხარდა სამშობლოს გადაურიცხავ ფულს ხო ესეთები მაგაზე მე ბატონო ტარიელთანა მე მგონოს რომ ზალთან დაკავშირებული იმებსაც ჯერ ჩვენთან კარ მიხვდით რა ხდება რა მაგაზე დიდგორობაზე მე ჩვენ მაშინ ესე გეტყვით თქვენთვის არა ინტერესისთვის როდესაც ეს იდეა დაიგივა წამოსვის იდეა გაჩნდა მე დავუკავშირდი შახრამს და უთხარი რომ ქეთრეთი აგვისტო იყო და ხომ არ ჯობია რომ ეს თქვენი ჩანაფიქრი და ეს გზაში მოძრაობა თუ თქვენი ეს ქმედება თუ აქცია როგორც კიდე ესე გავიგოთ ხომ არ მიუძღვნათ დიდგორობას ვეთქვი და რა თქმა უნდა კარგი იყო დიდგორი არის ქართველების დიდი გამარჯვების დღე ყველაზე გამოჩენილი დღე და ეს ფეხით მოძრაობა ირანიდან თესავდი მიეძღვნა ახალ იყო 11 აგვისტო თქვენი დიდგორობა ამიტომ მიეძღვნა დიდგორობას და ხომ დღეს ამიტომ მიდივართ ჩვენ დიდგორში რომ პატივი მივაგოთ დიდგორის მიერ
კი, მის სამსლელი ვარ. საქართველოს თანაკავშირებით ვიფარე. მეც ამ დროს რო პირველად ერ საქართველოს გაგმოელა მგონი შარამის დავიყრე ერთადა და Facebook-ზე თორ მეგობარსთან დავკავშირდი და მე უალი ჩემ ძმა მე მგონი რო 20 წელს ადრე გადმოსული ხარ და მე რო შავდი გავთ კი საქართველოსში მიდვა რა სიტყვები უნდა ვთქო და მეჯგუფებოდა თქო მე რა ვიცი რა გიბა შენაო მეთქა მარტყობაში ქართველი მიდიხარ საქართველოს სამშობლოსა და არის მე მკითხავ რაღაც ვიცი ის ენავირთი სხვანაირია იქაზ ის გამარჯება გაუმარჯოს ის საზღვარზე რო შავალ ხალხი რო ნახო თქო მე მიდი მე რე მიხდები რო რა მახდები იქა მე რო ჩამოვარ საზღვარზე პირველად და შამოვარ საქართველოს მართლა იმ დროს არ დამომიწყდება იმ პირველად ის სხვანაირი დღე იყო ჩემთვის ისი და ცოტა გავჩერდი იმ საზღვარზე და ეს რა ვეჯგუფეო ღმერთო კი როი кай ადგილა და როი რანაირი ადგილაზე და მიიქ რატომ ვცხო რატომ ეკთენი დაშორებული ვარ თული გზამაკებ ჩემი სამშობლოსთან მე რა შავერ ქალაქში ახალციხე მიხე სახებზე ხალხს ამ მე მგონი რომ ფერედანიში ვარ გაგიჭებული ვიყავ ყველას ველაპარაკებიო გამარჯობა და ცოტა სიტყვებს არ ვარჩევდი და გიჯობდი ყველასთან და ფერედან ქართველი ვარ და ყველანის მართლა გოხარდება და მეხმარებოდიან და ძალიან მიხარდა მე მგონი რომ 30 დღეს დავჭიდა ქალაქები წამოერთ ერთ შაჰრამს და ვიგიჯი ერთი ხალხთან ძალიან მიხარდა და ძალიან ტკბილი დღეები იმისი მეგობრები მოგოტერეს ყველა საქართველო ჩემთვის საინტერესო იყო გარდა ამბავი გარდა ეტან ოჯახთან ჩი აუცილებად და ოჯახით გარდმოიწდა ოჯახსაც ერთი ის ჩემი სამშობლო ვარ ჩემ ჩემ შვილებს ერთი დიდი გოგონა მყავ ის ლეილა და პატარასაც ნინო ჰქიან და ჩემ ცოლი სამასწავლებელია თავრობასთი ფათემა ისევიც გარდმოიყვანეთ ერთჯერ მეორეჯერაც ოჯახით და შარამსთან ერთად გამოვილი кай дроები იყო ოჯახსაცი ძალიან სიხარული იყო და ახლაც ხო ქვისლე გამყავდა მაგრამ ბევრი მეგობარი პატონო ტალიასავითა ზალსავითა ნოდარასავითა ბევრი მივიდივარ მოდიმ დროს უკანია მე მგონი რომ 8 წელი აღა წელი ერთჯერ ორჯერ ჩამოვიდა მაგრამ ის ფიქრი მომივიდა რომ საქართველოზე ის იმ გულისთვის ეს რამე ვაკეთო кай იყო ჩემ გულსაცი და სამშობლოსაცი რომ იმ ფეხი დაიწყევით ჩემ ანდრომ ჩემზე ბატარა ძმაი დაუთაშვილი კარიერი ცნობა მე ამ თქო რატო მიდიხარ კიდე ივარჯიშო ხო კვირაზე ადი თაში და ჩამო რაღაც სინჯავ მე კიმე კიმ წინა პრემარ ის გზა რანაირად გაიგეს და ისე თქო ეხლა ნუ სინჯავ მე რო გზაზე რო წახვალო მიხდები რო მახტომი და იმაზე დაფიქრებო ქართველი რანაირი ხალხი ყოფილა და რანაირად ეგ დარჩენილან ის ქართველები რა ძლიერები ყოფილა რომ ფერედანში დარჩენილან და ის საქართველოს ბაიტა საქართველო რომ ფერედანში ჩემი მარტყობი ჩემი გული არის კოშენია და ყველა ქუჩა კარზე მაღაზიებზე წერა კითხილი სადაც გაწერილი ქართველი და ქუჩაზე გამარჯობა ეხმარა ვაი დედამიტ ვერ ქართველი საქართველოს აღარ დაინახეს ქუჩაში გაჩერებული ყველა დახვის ეპატიჟებიან და გამარჯობა და ძალიან უხვარს ის საიდან მოსულა და რა საქმიანო ბაღდა ფურფუსორი არის და თამს მაგრამ იმას ეხუტებიან მხოლოდ რო ქართველია აი ისი გოფ ჩვენ ფერედინე ერთიცა თუ ხოქალაკებში წავედი და მაგრამ ქუჩაში დაიდოდი ერთი ქართველი სიტყვა ყურზე მიხდა ერთმა თქო რომ მოდი ბიჭო ია შვილზე ლაპა აუცილებად მონტრეალდების ის ქართველი ქმინარი და მიხდები ძალიან ერთმანეზე მეესალმები და დახმარება და ესე თბილი გულები აყე ფერენ ქართველს მართლა გაუმარჯოს
და ყველა კვარტალს გომოთ საქართველოსა და სუგა. მადლობა. მე მაქვს პატივი მოგესალმოთ. სრულიად საქართველოს გვარების წინამძღოლთა დარბაზის სახელი. მე გახლავართ პასუხისგებელი მივანი ფათმილასკელაძე, სიმაძეების გვარის წინამძღოლი. მაგრამ მე მინდა გითხრათ კონტექსტი. კონტექსტი რა არის? თანამედროვე რეალობაში ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან ინტენსიურად დღეს ხდება რაღაცნაირი ნიჰილიზმის შემოსვლა, დანერგვა თუ შემოგაგებ მოთავს მოხევა საზოგადოებაზე და ეს აწუხებს ყველას. მე მგონი თქვენს გაწუხებს, ჩვენს გაწუხებს და ბიჭებმა გადაწყვიტეს თუ როგორი ძლიერები არიან ქართველები ეს წარმოეჩინათ და დაგეგმეს ფეხი წამოსვლა იმ გზაზე, რა გზაზეც წინაპრები გაატარეს დამპყრობლებმა. რეალურად მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ მათ ცნობიერებაში, რა თქმა უნდა, თქვენს ცნობიერებაშიც არის ეს უბედურების გზა აქედან იქამდე, მაგრამ ირანიდან საქართველომდე ფეხით უკვე არის სხვა გზა, არის თანამედროვე კონტექსტის გათვალისწინებით რაღაცა მეგობრული ჟესტის, მათ ჰქონდათ ორი დროშა, ქართული და სპარსული და მეგობრობის დემონსტრირება იყო ეს ამუსლა, მაგრამ რაც თავარია იყო ქართელი კაცის ღირსების წარმოჩინება და მათ ემოციებზე, რა თქმა უნდა, მე არ ვისაუბრებ. კონტექსტი ასეთია, რომ ისინი ჩამოვიდნენ მხოლოდ და მხოლოდ თავიანთი ეროვნული ღირსების წარმოსაჩენად, რომ გაეგონ მსოფლიოს როგორი ძლიერები ვართ ქართველები. მე არ გავჩერდები, რაღაცა კითხვები შეიძლება განივრცოს ეს თემები ყველა მიმართულებით. მე მინდა, რა თქმა უნდა, შაჰრამი დაიწყოს ალბათ, იმიტომ რომ შაჰრამი უფრო აქტიურად აქვეყნებდა ვიდეორგოლებსაც, ასევე ბატონი ამირანიც ძალიან აქტიური მოსაუბრეა, ბატონი ისმაილიც და ახალ ესეზის შაჰრამი დაიწყოთ. და მაინც ჯობია თქვენი კითხვებით იყოს შემდეგ პასუხები რა. ხო, თქვენი თავარი მიზანი რატომ გადადგეს ნაბიჯი? რა გზა გამოიარა სიმბოლური დატვირთვა გზასაც აი ეს ნაწილიც რო გითხრათ. ეხლა ადრესტე, იმიტომ რომ ქართველობა დაარჩა საქართველოს წინ იდები იყო. ჩვენ წინაპრებსაც იდები ჰქონდა. რომ მაშინაც ქერფიან პირო მინაცო ცის არ თქმედას წინ გავდაო. ძალა საქართველოს რო ბატარებს იმედი ჰქონდეს ხე, რომ წავიდეს საქართველოს, დიდეს იგრე საქართველოს სიყვარულითაც დიდეს ყველას. და ეს იდა იყო და ჩვენაცა მაშო ბატარებს ქიანკე რომ ქართველი დაბრუნდების საქართველოში. და აუცილებლად თავდა გუთანკე რომელიც ქვეყანაშიაც იყოს, ბულოჩინ ქართველები ყველანი წავიდნენ საქართველოში და ვიზდებოდით ეგრე. ერთი ნახვარი წელი წინ ამირანამა, მე ველოსიფედით ჩამოვიდა ნოდარბერიძე მიქა. და ჩამოვიდა იქ და ამირანამა თქო რომ ჩვენაც ველოსიპედით წავდეთო. და თქვი მე თამსლელი ვარ და ველოსიპედით არ მინდა, ფეხით წავდეთ მითქი. და ბიჭებმაც ესმაილმაც თქო კარგიაო, ემა თქო კარგიაო და ცოტა გავჩერდით კიდე ესმაილმაც მოვიდა და თქო რომ ბიჭებო წავდეთ, აუცილებლად წავდეთო. და ესმაილმა კიდე მიფო ენერგია მოგცა და დაიწყებით ეს ფეხით წამოსა ჩვენ წინაპრების გზაზენა. ცოტა ვეძებეთ რუკას, რომ ნახოთ საით მოსულან, რომ იმ რუკაზე მოვიდეთ, მაგრამ რუკა რა მე ვერ მოვნახეთ, რომ ზუსტად საით მოსულანს, რომელ რუკაზე მოსულან და მაგრამ დაიწყებით და წამოედით ფეხით უკან დაუბრუნდით საქართველოსა და იმიტომ დაუბრუნდით, რომ ყველა ქართველები სადაც ხოვრობენ უთხრა დღე, ქნები საქართველოში დაუბრუნდეთ. გინდა ფიფრინავით, გინდა ველოსიპედით, გინდა მანქანაით, რაითაც გინდა, შეიძლება ფეხითაც შეიძლება დაუბრუნდეთ. და გინდოდა რომ ეს მასეჯი მივცეთ საქართველოსა, რომ უნდა დაუბრუნდეთ საქართველოს და თუ საქართველოს ჩვენ ყველანი დაუბრუნდეთ ძლიერი შაიქნების საქართველოს. ეხლა ძლიერი არის, მაგრამ იფო ძლიერი შაიქნების. იმიტომ ფეხით წამოელი და ნაბიჭ-ნაბიჭი რომ მოვდოდით ცოტა ველად პირველად ღებზე ცოტა ძნელი იყო, სიცხები იყო, ხო მეორე გზა დარჩენიყო, ცოტა რომ წამოვიდით ნაბიჭ-ნაბიჭი საქართველოს და რა ახლოვდებოდით, ძალიან ენერგიას გოძლებდა, ცოტა დარჩენდა და რომ მოვიდით და როგორ გითხრა, იმ ბოლო დღეებზენა, ღამებზენ, ზოგი ღამებზენ ვერ ვიძინებდით გუხაროდა. სიხარულით ვერ გოძინებოდა. რომ ახლო ვარ საქართველოს და ბოლო დღეში მოგონდა 10 კილომეტრი. 10 კილომეტრი გქონდა ბიჭები, ბიჭებმა მე ვერ დაიცინეთ. და ბიჭები ამოვიდეს რომ საქართველოს სუნი მოდისო. ელესეც იყო.
და მუელი და ეკაც როს საზღვარი ეკითხათ ჩურ მოვდოდით ყველაზე ძემ დიდი მადლობა ბატონო კუტკარაძეს ყურადღება სადა ხართ რაქტენი გასულ ხართ არაფერი არ აღჭირდება ისე ყველა დროზე ვურიკევდა დემისი ხმობა პირველი ჩამოსვლა აა მე შეხირად და ფეხი პირველი და ჩვენ 32 დღე თბილისამდე ჩვენ პრეზიდენტის სახლებს აკენ ჩავდები ეკან და კილომეტრის თვითoverline მანდელი გამოვიარეთ 1500 მეტრი ხა GPS-ით რუკები უღურია რუკაზე და ტრაკები უღურია მაგრამ ჯერ დრო არ გქნია რომ ზუსტად ამახოთ რა გამოსულა დაახლოებით 1550 1500 ესეა დაახლოებით ბატონო რაბას მეუძღვანი მე მაგ საფიდან დიქამდე რა 1500 ჩვენ მოელით არ ვიცოდით რომ მასთან ეკრანა და ბატონო ტარიელმა დაგეგმა ყველაფერი და დოხმარა დიდი მადლობას კიდევ გადაიხდით კაცენა და დოხმა დაგეგმა და იმამ ზუსტად საქართველოს ვიცის მეერი და საბასაწავზე და და ეს ჩო იდა რო ქართველმა დაბრუნდეს და ეს იდა ირიშა იქნას რო ამერიკასკენ სადაც ხოვრობენ ჩამოვდნენ და ქართველები ძლიერნი ვართ სადაც ავართ რომელი ქვეყანაჩინაც ავართ ირანში ძალიან აფასებენ ქართველებსა და იგრე იყვისტე რო ადრიქ რო იყვითხე პური რო დააკრიანტე პირველა პური მოზობელისა იყო და ერთმანეთს ეფარებოდეს, ერთმანეთს ეხმარებოდეს, მისაც მოშელებუნდო და ყველა ეშელებოდეს ერთმანეთს და უნდა ეგრე ვიყნეთ. ახლა კიდევ ერთმანეთს ვეხმაროთ ერთმანეთს, რომ საქართველო კარგად გაკეთდეს და ძლიერი შეიქმნას იქ მეტათა. ინფორმაციები და ხოლმე საქართველოზე კი, ამბავები ყველა დროს უსმენავთ, როგორ უსმენავთ. სატელაიტები არის და ტელევიზორებიც არის და მეტი ინტერნეტითა. Facebook-ზე ბეურა და უყურებთ რა ხდებს, ყველა დროზე ვიცით რა ხდებს საქართველოსინა. მე შაჰრამ ონიკაძე ვარ. შაჰრამ ონიკაძე. და ონიკაძე. და ეგ რო ვუერ და ვიკითხებ ესები გითხრეს რომ შაჰრამ ონიკაძე არის ესე იგი ამის ოფიციალური არა მაგრამ ასია მთელ სოფლიოში ცნობილი თავსვლელი ალპინისტია ბატონი შაჰრამი და ასე ისწრებს ყველა შაჰრამ ონიკაძე. და რო ვუერ ეკადა ერთჯერ ჩამუელ მეორე ეგ ვიარე წავილ თელავჩინ და ონიკაძე მონახო და გითხრეს რომ წარმაშებაი თუშები ვართო. ხლა მე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ იმათ მითხრეს რომ თუშები ვართო. ესე თუშობა გინდა შენ მეგონი. თუშო. ეხლა ბატონი ამირანი ხო? შევსვალოთ და მე კიდევ შევ. ადრე შევსვალე. ცოტა გაიცი. სანამ ამირანი დაიწყეს მე მითხრა გიტრას რომ ზუსტად 4 მილიონი ქართველია უცხოეთში. 4 მილიონი აქ არის, 4 მილიონი უცხოეთშია. ნახევარი უცხოეთშია ქართველობა. ეს არის ზუსტი ციფრი, არ არის გადაჭარბებული. ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ მიმართულებით საზოგადოებრივი აზრის მობილიზებას. ანუ საქართველოს სოფლიოში. სოფლიოში 8 მილიონი ქართველია, სულ ცოტა 8 მილიონი ქართველია. მე ვარ ანგარიშტესაც და მაგ